13 წლის ირპენი გია პერიაშვილი 45 წლის ირპენი ბახვა ჩიკობავა 54 წლის მარიუპოლი დავით გობეჯიშვილი 47 წლის ირპენი დავით მენაბდიშვილი 47 წლის ხარკოვი ნიკოლოს შანავა 21 წლის ირპენი არკადი კასრაძე 40 წლის ლუგანსკი ალიკა ცაავა 40 წლის ლუგანსკი ზაზა ბიწაძე 40 წლის ლუგანსკი ვიტალი ორბელიძე 46 წლის იზიუმი ტატო ბიგვავა 27 წლის აზოვსტალი რატი შურღაია 38 წლის იზიუმი გიორგი გრიგოლია 40 წლის ბახმუტი დანიელ გერლიანი 24 წლის ზაპოროჟიე ალუდა ზვიადაური 42 წლის სევეროდონეცკი კახა გოგოლი 47 წლის ლუგანსკი ბერდია ჯოხაძე 43 წლის ხერსონის ოლქი გელა გოგია 45 წლის დონეცკის ოლქი კირილ შანავა 25 წლის ლუგანსკი ედიშერ კვარაცხელია 44 წლის ბახმუტი მიხეილ ყაფლანიშვილი 46 წლის ლუგანსკის ოლქი ალექსანდრე მარტიაშვილი 24 წლის ხერსონის ოლქი გუგა გაგნიძე 40 წლის ბახმუტი ლევან სახელაშვილი 38 წლის ნიკოლაევის ოლქი თემურ მაჭარაშვილი 37 წლის ზაპოროჟიეს ოლქი ერნესტ მაჭარაშვილი 43 წლის ხერსონის ოლქი რუსლან ბაირამოვი 29 წლის ნიკოლაევის ოლქი კონსტანტინე ქურცუა 43 წლის დონეცკის ოლქი ბადრი მარკელია 46 წლის ბახმუტი მერაბ ალადაშვილი 45 წლის ბახმუტი რომეო ფიჩხაია 55 წლის ბახმუტი ავთორ ურუა 41 წლის ბახმუტი როლანდ კვარაცხელია 49 წლის ბახმუტი სერგო ლისიხი 34 წლის ბახმუტი მიხეილ თევდორაძე 45 წლის ბახმუტი Україні дякуємо грузинським воїнам, грузинським героям, що борються пліч-опліч з українцями своє життя. Дякуємо! Думіліт пати мій уагод Україніші та гупул Тітеу Адамієс. Дякуємо за гибель.